დღეს მომამზადე ძალიან გემრიელი აჭარული ხაჭაპური. რა თქმა უნდა, ყველა სხვადასხვაგვარად ამზადებს, მე კი გაგიზიარებთ ჩემს ვერსიას. ვამზადებ წინასწარ აპარას. 1 სუფრის კოვს საფუარს ვამატებ, 1 ჩაის კოვს შაქარს, 2 ლიტრ თბილ წყალს და 500 გრამ ფქვილს თავდაპირველად. ბოლოს ვამატებ ზეთს და ვაყოვნებ 20 წუთი, რომ საფუარი კარგად გააქტიურდეს. 20 წუთის შემდეგ ვამატებ დარჩენილ ფქვილს. ასევე ნახევარ ჩაის კოვს მარილს. თქვენ შეგიძლიათ თქვენი გემოვნებით დაამატოთ მარილი და მოზილეთ საშუალო სისქის ცომი. ცომი არ უნდა იყოს ძალიან რბილი და არც ძალიან მაგარი. ბოლოს ცოტა ზეთით კიდევ ჩავზილე და დავაყოვნე ამოფუებამდე. ასეთი კარგი და გემრიელი ყველი კარგახანია არ მქონია და ზუსტად ეს განაპირობებს აჭარული ხაჭაპურის კარგ გემოსაც. უნდა გამეხეხა, მაგრამ გამახსენდა ბებოს სიტყვები, ყველი რომ არ გაიპაროს ბებო ხაჭაპურში, აუცილებლად ხელით დაჭყლიტეო. როგორც ვიდეოში ნახეთ, დაქუცმაცებულ ყველს დავამატე 1 სუფრის კოვზე ფქვილი და 3 სუფრის კოვზე არაშანი, საოცარ გემოს აძლევს არაშანი. ჩემი ცომი კი ისე სწრაფად ამოვიდა, რომ ჩაზელვა მოუწია, ერთხელ ჩავზილე და შემდეგ რომ ამოფუვდა, ამოვაგუნდავე, გუნდები დავასვენე, გავაპტყელე, გადავიტანე ყველი და დანარჩენს უკვე თქვენც ხედავთ, როგორ ვაკეთებ ფორმირებას. ზემოდან გადავუსვი კვერცხის, გულის და არაჟნის ნაზავი და გამოვაცხე 200 გრადუსზე, სანამ არ დაიბრაცა, შემდეგ კი მოვათავსე თითო კვერცხის გული და შევაბრუნე კვლავ 2 წუთი. დავამატე ცოტაოდენი კარაქი, გადავურიე ყველაფერი ერთმანეთს და მივირთვი გემრიელად. ბევრი გემრიელი რეცეპტის სანახავად კი ჩემი გვერდის გამოწერა არ დაგავიწყდეს.